დავრუნ, პირდაპირ ეთერში და გრძელდება ჩვენი მოგზაურობა საქართველოს კუთხეებში და დღეს გვინდა აჭარაში გამოგზავროთ ამჯერად ჩვენმა ჟურნალისტმა ეკა სესიკაშვილმა გადაწყვიტა ექსტრემალური ტური დაეგეგმა და კასკადოვან ჩანჩქერზე თოკით დაეშვა. მოდი ერთად ნახოთ რა მოხდა აჭარაში. რომ ნამდვილად გამოირჩევა თავისი მრავალფეროვანი და ულამაზესი ბუნებით, ამაში ვიცი რომ ყველა დამეთანხმებით. სწორედ ასეთია აჭარა. აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ აჭარა მხოლოდ ბათუმი და ზღვა არ არის და ბათუმიდან ოდნავ მოშორებით შეგიძლიათ სრულიად განსხვავებულ გარემოში აღმოჩნდეთ. სწორედ ასეთი ადგილიდან მინდა დაიწყოს სოფელ კაპნისთავიდან ჩვენი აჭარული მოგზაურობა. მოვედით ულამაზეს ადგილას, კაპნისთავში და მინა მითხრა რომ რას ვაპირებთ დღეს როგორც ვთქვი ექსტრემალური ტური მოგვიმზადეთ, ხო? დიახ, დღეს ჩვენ გავს კანიონინგი, ეს არის ექსტრემალური ტურიზმის ერთ-ერთი სახეობა. ჩვენი რეგიონი, ეს სოფელი და ზოგადად საქართველო განთქმული არის თავისი ულამაზესი მთებით, ხეობებით, წყალუხვი მდინარეებით და კანიონინგისთვის არის ძალიან კარგი ხელსაყრელი გარემო. სულაც არის. ვიდოთქვა რომ კიბეები საკმაოდ დამღლელი იყო სანამ ჩანჩქერამდე მოვიდოდით, მაგრამ პირველი ლოკაცია არის ეს. რამდენ მეტრიან ჩანჩქერზე ვეშვებით ახლა? დღეს ვეშვებით 20-ანზე და 15 მეტრიან ჩანჩქერებზე, თუმცა მთლიანი კანიონის გავლის შემთხვევაში სულ 8 ჩანჩქერია, აქედან ყველაზე მაღალი 40 მეტრიანია, თავად ხედავთ. და მთლიანი ხეობის გავლის შემთხვევაში გვიწევს 8 ჩანჩქერზე დაშვება. ამ შემთხვევაში ეხლა ორ ჩანჩქერზე დავაშვებით, 20-ანზე და 15-ანზე. წავედთ, დავეშვათ. დაუძლია ის შიში, რაც მქონდა მართლა. მართლა ძალიან მაგარი იყო. ცოტა გამიჭირდა თავიდან ჩამოსვლა და ეხლა ცოტა ლაპარაკი მიჭირს, იმდენად დამღლელია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ მართლა იმდენად პროფესიონალი ინსტრუქტორები არიან, რომ მათ დახმარებით შევძელი ბოლოს და ჩამოვედი, შიშიც დავძლიე და არ ვიცი, ყოველს მინდა გირჩიოთ, იმიტომ რომ ემოციურად ძალიან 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 მაგარი შეგრძნება, ვისაც არ გამოუცდი, აუცილებლად უნდა გამოსცადოს და ნუ რა თქმა უნდა, ვისაც ესეთი ექსტრემალური ტური გიყვართ, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ აქ აჭარაში, სოფელ კაპნისთავში და აი ამ კანიონზე გამოსცადოთ, ეს ძალიან მაგარი შეგრძნება. მოვედით ბათუმის ბოტანიკურ ბაღში და ძალიან დიდი სილამაზეა. რა თქმა უნდა. მინდა რომ მომიყვეთ, რას ნახავს თქვენთან მოსული სტუმარი. ნახავს მთელი დედამიწის სუბტროპიკულ ფლორას და ნახავს ისტორიას, რომელიც ოფიციალურად იწერება 1912 წლიდან, მაგრამ უფრო ადრე სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ აქ უკვე იყო ინტროდუქციული ბაღები. ანუ ისტორია გაცილებით ადრე იწყება და არის ზღაპარი, 3 კილომეტრ ნახევრიანი ცენტრალური მარშრუტი, რომელიც ელექტრომობილის საშუალებით შეგიძლიათ მარტივად დაფაროთ, თუ კი საწყის ეტაპზე ჯერ ფეხით სიარული არ შეგყარებიათ, მაგრამ მერე მიხვდებით, რომ საფეხმავლო ტური არანაკლებ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, აჭარა უკვე აღარ არის მხოლოდ საზღვაო ტურისტული მიმართულება და ის თავაზობს ვიზიტორებს მრავალფეროვან შესაძლებლობებს, რაც როგორც სანაპირო ზოლზე გვაქვს, ასევე მთიან მუნიციპალიტეტებში. უკვე გვაქვს 25-ზე მეტი ტურისტული მიმართულება, სადაც ყველგან განსხვავებული ტურისტული პროდუქტებია და საოჯახო ტიპის სასტუმრო სახლები, ახალი სერვისები, ახალი ობიექტები, გასართობი, ექსტრემალური აქტივობები. გვაქვს პროექტი, რომელსაც ქვია გამომყევი აჭარაში და ჩვენი ქართველი ბლოგერები, ინფლუენსერები,
მოგზაურები, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ჩაერთოს პროექტში, იმუშაოს დაახლოებით და გადაიღოს იმოგზაუროს აჭარაში ორი თვის განმავლობაში და რა თქმა უნდა თუ დააგროვებს 10 მილიონზე მეტ ნახვებს თავისი შექმნილი კონტენტი, რა თქმა უნდა ის მიიღებს ჩატარებული კამპანიისთვის შესაბამის ანაზღაურებასაც და პრიზსაც. მზადები ზიპლაინზე დასაშვებად ბათუმის ბოტანიკურ ბაღში და როგორც გავიგე ეს არის 500 მეტრიანი ზიპლაინი. მაქსიმალური წონა არის 130 კილოგრამი და მინიმალური 25 კილოგრამი და ერთი სული მაქვს როდის გამოვცდი ამ ულამაზეს ხედებში ზიპლაინზე დაშვებას. 2 3 ძალიან მაგარია მართლა. გასაუბრე ხოლმე რა ულამაზეა. ან მაგარი შეგრძნება მართლა აი საქართველოში თითქმის ყველგან ვარ ზიპლაინზე დაშვებული და ეს კიდე უფრო იმით არის გამორჩეული რომ ულამაზესია როდესაც აი ზღვაზე თითქოს მიფრინავ ისეთ შეგრძნება ამიტომ მართლა ყველას გირჩევთ რომ გამოსცადოთ ამ ზიპლაინზე ბათუმის ბოტანიკურ ბაღში დაშვება. მეგობრებო, მგონია რომ დღეს კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რამდენად ლამაზი და გამორჩეულია ჩვენი საქართველო, იმიტომ რომ ვიყავით მთიან აჭარაში, სადაც ექსტრემალური ტურები შემოგთავაზეთ და როგორი უნდა ყოფილიყო დღის დასასრული თუ არა ზღვაზე იახტით გასეინება. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ და თქვენც ჩვენთან ერთად ისიამოვნით.